ჩვენი რედაქციის არაერთი სიუჟეტისა და ინტერვიუს შემდეგ წალკის მუნიციპალიტეტის სოფელ არსარვაში წყლის სისტემის რეაბილიტაცია დაიწყო. ამას ადგილობრივებიც გვიდასტურებენ. გალი ფუზუნალოვი სოფელ არჯევანსარვანიდან ვეუბნება, რომ სოფელში წყლის მილების გაყვანა მიმდინარეობს. გვითხრის, რომ 16000 გაქვთ ბიუჯეტში, რა შეუნდა დახარჯოთ მოსახლეობამ წყლისთვის, თქვა, დავხარჯოთ და დაგვპირდნენ, რომ 16000 დაიხარჯება წყლისთვის და ეხლა მუშაობენ. არსარვანში მოსახლეობის ნაწილ წყალი წლები არ აქვს. სახლში ყოფითი საჭიროების მოსაგვარებლად ქალები წყლის მოსატანად კილომეტრებს გადიან, მათ შორის ზამთარში. არჯევანსარვანში 150 ოჯახი ცხოვრობს, მათგან 70 წყალი არ აქვს. 2 წელია წყალი არ მაქვს, ძალიან ვწვალობ. ორჯერ ნაოპერაციები ვარ, არსაიდან შესაძლებლობა არ მაქვს. მე მინდა, რომ ჩემ სეზონში წყალი მქონდეს. ავადმყოფი ვარ, მინდა, რომ ჩემ სახლში წყალი მქონდეს. როგორც სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდიდან ირკვევა, წალკის მერიამ სოფელ არსარვანში ჭაბურღილის მაგისტრალური მილსადენის და სოფელ ბარეთის წყალმომარაგების მაგისტრალური მილსადენის მოწყობისთვის ტენდერი 660,000 ლარზე გამოაცხადა. როდის ექნება არჯევანსარვანს წყალი? კითხვით სოფლის რწმუნებულს აკი ფაშრალოვს მივმართეთ. მან ვიდეო კომენტარზე უარი გვითხრა, თუმცა სამუშაოების მიმდინარეობის შესახებ ინფორმაცია დაგვიდასტურა. ამავეს ამბობს ადგილობრივიც. მილების გაყვანა კარგა ხანია, ანუ ზიდავენ აჩიზიქით, ხედავთ. სატენდერო დოკუმენტების მიხედვით ტენდერში მონაწილეობა ორმა პრეტენდენტმა, ბილდინგ დეველოპერმა და შპს ჰიდროგეომ მიიღო. გამარჯვებული კომპანია ბილდინგ დეველოპერია, რომელთანაც მერიამ ხელშეკრულება მიმდინარე წლის 3 ოქტომბერს 657,349 ლარზე გააფორმა. კომპანიამ ნაკისრი ვალდებულებები მიმდინარე წლის 30 ნოემბრის ჩათვლით უნდა შეასრულოს. ხელშეკრულებას ძალა 2023 წლის 23 იანვრამდე აქვს. რამდენად ეტევა ვადებში კომპანია? ადგილზე საქმისმწარმოებელი დავით გაბელია გვეუბნება, რომ სამუშაოების ნახევარზე მეტი შესრულებულია, თუმცა პროცესი ტექნიკური მიზეზების გამო 30 ნოემბრამდე ვერ დასრულდება. კომპანიაში გვითხრეს, რომ სამუშაოების დასრულების შემდეგ წყლის მრავალწლიანი პრობლემა ადგილობრივებს წლის ბოლოსთვის აღარ ექნებათ. წალკის მერიაში კომენტარს ამჯერადაც არაკეთებენ. პროექტთან დაკავშირებით ინფორმაციის ნაკლებობა აქვს ადგილობრივ მოსახლეობასაც. ნამდვილ იმას ინფორმაციას არ გვაწვდიან. აი, ვისაც ვეკითხებით, სხვადასხვა რამის გვეუბნებიან, ანუ არც ერთის თქმა ერთმანეთში არ ემთხვევა. მუშებსაც შევეკითხეთ, მოსახლეობასაც და არავინ სწორი პასუხი არ იცის. მიუხედავად ამისა, სოფელი არჯევანსარვანი წყლის მოლოდინშია.